აბა როგორ ხართ? აბა როგორია თქვენი დილა? უიმე ხალხო, მთელი ღამე არ მეძინა. და ნახე სიზმარი. ეხლა თუ არ მეძინა როგორ ნახავდიო, მაგრამ ეს იყო ინტუიციური სიზმარი. ხო და სიზმარში მივდივარ და თანამ მღერი ვარ. წავიდეთ, ბევრი ვიაროთ, ქვეყანა გადავიაროთ. და თან ეხლა ვფიქრობ, რომ სიზმარში, რომ ეხლა რომ მღერი ვარ მეთქი, YouTube-მა არ გამითიშოს მეთქი რამე. და შევწყვიტე სიმღერა. მივდივარ და შემომხვდა გზაში მელია, კუდა გრძელია და მიყურებს კაცო და ვერ მიცნო. მეც უყურებ და ვერ ვიცანი. და მეუბნება რომ ვერ მიცანიო და ვერა მეთქი და მეო კაცო ისავარო პლუტარქეო. უიმე პლუტარქე შენ ახარ მეთქი? ხო კაცო. ხო და მოვდივარ. ერთი გაგწმინდოთ. დაიცე. უფრო კარგად გაგწმინდოთ. ხო და მივდივარ და აი ამ ხელა ფინჯნით დავლიე ყავა. ნახეთ რამ ხელა ფინჯანია. სვავ ამ ყავას, სვავ დავლიე ერთი 18 ჭიქა და სიზმარში მომინდა ტუალეტში. ხო და წავედი, მივდივარ და დაიცე გაგწმინდოთ. ხო და შეველი ტუალეტში. და ეხლა ინტუიციურად ფიქრობ, რომ არაფერი არ უნდა გავაკეთო, მაგრამ რომ მინდა კაცო, მაგრამ ინტუიციურად ფიქრობ და ამ დროს გამომეღვიძა და კიდე კარგი რომ კარგი ინტუიცია მქონდა. აბა კოცნით, კარგად იყავით. გამოიწერეთ არხი, ლაიკი თქვენზეა.